როგორც გახსოვთ, სმაილმა შეურჩია სახლს კონკრეტული ტექნიკა და ამასთან დაკავშირებით ჩვენ აქცენტი გავაკეთეთ იმაზე, რომ ჩვენ ქონდა ძალიან მრავალფეროვანი პროდუქცია და შეურჩიეთ შესაბამისი ოთახისთვის შესაბამისი პროდუქტი. Brandebis მიხედვით მოახდინეთ გადანაწილება იმ პრინციპით, თუ რომელ ოთახს რომელი მოდელი მოუხდებოდა კონკრეტულად, ანუ ვიზუალური შესაბამისობაც გავითვალისწინეთ. Გარდა ამისა, ქონდა აქცენტი იმაზეც, რომ რომელ პოზიციაში რომელი ბრენდია უფრო ძლიერი, გავაკეთეთ გადაწყვეტილება მივიღეთ ამ პრინციპით და დღეს უკვე ამ ტექნიკის მოტანა ხდება და დაალაგება სახლში. პირველ რიგში მოიტანეთ ჩასაშენებელი ტექნიკა, რომელიც უნდა ჩაშენდეს სამზარეულოში და რომელიც ვიზუალურად ძალიან უხდება სამზარეულოს, გარდა იმისა, რომ არის წამყვანი მსოფლიო ბრენდების პროდუქტი, რომლის ოფიციალური წარმომადგენელი გახლავთ სმაილი. Და გარდა ამისა, წვრილი ტექნიკა და სხვადასხვა ოთახისთვის გაკუთვნილი ტექნიკაც და სხვადასხვა ოთახისთვის ჩვენ გავაკეთეთ ტექნიკის მობილიზება, როგორიც არის ტელევიზორი, როგორიც არის სახლის კინოთეატრი, მაცივარი, გასქურა და ასე შემდეგ. რაც შეეხება წვრილ საყოფაცხოვრებო ტექნიკას, ამ შემთხვევაში ჩვენ აქცენტი გავაკეთეთ Panasonic-ზე, რომელიც ერთ-ერთი წამყვანი ბრენდია აღნიშნული მიმართულებით, აქვს ძალიან ძლიერი პოზიციები, შესაბამისად ამ კუთხითაც ჩვენ სახლს შეურჩიეთ საუკეთესო პროდუქტი.